ხელური ინტელექტი ამათონ ქვეყნის ისევე როგორც ზოგადად დედამიწაზე პროდუქტიულობის და მასთან დაკავშირებული გათვლების მნიშვნელოვნად დამაკორექტირებელი ფაქტორი შეიძლება გახდეს და ეს დრო შორს არ არის. მაშინ როცა ამ საუკუნის ყველაზე დიდი რევოლუცია სწორედ ხელური ინტელექტი შეიძლება იყოს, სამის დასწურად ყოველდღიურ ამბებს ვიღებთ. კვირის ბოლოს Coca-Cola ხელოვნური ინტელექტით შექმნილ პროდუქციას შემოგთავაზებს. ზოგადად გლობალური ბრენდის Coca-Cola-ს მხრიდან ხელოვნური ინტელექტის დეპარტამენტის შექმნა ერთ-ერთი პირველი გადაწყვეტილება იყო, რასაც საერთაშორისო კომპანიების მხრიდან ამ დროში თვალს ვადევნებდით. ბრენდმა ხელოვნური ინტელექტი მარკეტინგში და სარეკლამო მიმართებაში რამდენიმე თვის წინ შემოიყვანა. თუმცა, სულ რამდენიმე დღეში უკვე ხელოვნური ინტელექტის მიერ შექმნილი პროდუქტის დაგემოვნება შესაძლებელი იქნება და რა თქმა უნდა, Coca-Cola ბოთლის ჯორჯი ამაბავს საქართველოდან მხოლოდ დისტანციურად თვალყურმადევარის სტატუსით არ დატოვებდა და მომხმარებელსაც ვერ გამოატოვებინებდა ამ სიახლეს. დავიდრე, ახალი მომავლის გემოს გაგების შესაძლებლობა გვექნება კომპანიის დამფუძნებელთან და ხელმძღვანელთან ტრადიციულად საინტერესო საუბარი მოვასწარით. სხვათა შორის ერთი დღით ავცდით ამ ინტერვიუს ჩაწერისას მის დაბადების დღეს, რომელიც კიდევ ერთხელ საქმიანი განწყობითაც მინდა რომ მივლოცო და წარმატებები უსურო საქმეში და გეგმებში, რომელიც თანამედროვეობას და განვითარებას არც ერთ ეტაპზე უჩიოდა და არ უჩივის. ინტერვიუს ამბებს კი ნინი ლონგურაშვილი გაგვიზიარებს. ნინი, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, ანა, მივესალმები საქმეინტელის მაყურებელს და ვერთდები დაგვიანებით მილოცვას და ეკეთილ სურვილებს. განვითარებას და სიახლეებს რაც შეეხება, უშუალოდ Coca-Cola-სთან დაკავშირებით სწორად დაანონსე, რომ კვირის ბოლოს უფრო მეტის მოყოლის შესაძლებლობა გვექნება, თუმცა და რა თქმა უნდა, ცხადია, რომ ერთი კომპანიისა, თუნდაც ეს Coca-Cola იყოს, შედეგები საერთო სურათს ვერ ქმნის და ქვეყნის განვითარებისათვის კიდევ მეტი არის საჭირო. მათ შორის მთავარი რისკი და პრობლემა ნებისმიერ დროს და ნებისმიერ რეალობაში კორუფცია, რასთან დაკავშირებითაც ბიზნესმენი ჩვენთან საუბარში აღნიშნავს, რომ კორუფციის რისკები ქვეყანაში სულ უფრო იზრდება და ეს თემურ ჭყონიას შეფასებით ერთპარტიული მართველობის გათამამების შედეგია. კორუფციის პრობლემიდან და რისკების გათვალისწინებით თემურ ჭყონია კიდევ ერთხელ აღნიშნავს, რომ მნიშვნელოვანი ასეთი გამოწვევებისაგან თავის დასაცავად კოალიციური მართველობის არსებობა. სახელმწიფოში უნდა არსებობდეს, არ უნდა იყოს ერთპარტიული მართველობა, იმიტომ რომ ეს ერთპარტიული მართველობის გათამამების შედეგია და კოალიციური მთავრობის დროს ურთიერთ კონტროლი რო იქნება, ურთიერთ კონტროლი, რომ შემდეგ არჩევნებში უფრო მეტი ხმები მოიპოვოს სწორი პოლიტიკური მართვის და აზროვნებით, კორუფცია შეიძლება შეჩერდეს. კორუმპირებული ქვეყანა არ შეიძლება არსებობდეს. კორუფცია ქმნის პროსტიტუციას, მლიქნელობას, კრიმინალს, არასწორ განვითარებას, უნდობლობას. ეს ყველაფერი სახეზია, ხო? კიდევ ერთი თემა, რაზეც ბიზნესმენისაგან შეფასება მოვისმინეთ, ეს ინფლაცია. ინფლაციის გამოწვევი მიზეზებზე საუბრისას თემურ ჭყონიამ რამდენიმე კომპონენტი დაასახელა და მათ შორის რუსეთ-უკრაინის ომი. უკრაინის კონფლიქტიდან გამომდინარე და ჩვენი ქვეყნის აქტუალობიდან გამომდინარე, რომ საზღვართან ახლოს ვართ რუსეთთან, გაიზარდა ვაჭრობა საგრძნობლად, პატარა წარმოებიდან კიდევ დამთავრებულია მას ურთიერთობა და ამყარეს. შესაძლებელია კორუფციაც არსებობს სამწუხაროდ და სადაც დიდი კორუფცია იყო, ყოველთვის ინფლაცია იცოდეს. კორუფციის მარტო ეკონომიკაზე კი არ არის, არასწორი შემოსავლები ისას არ ადამიანს, არასწორი შემოსავლები არასწორად ხარჯავს. და არასწორად რო ხარჯავს, შესაბამისად არ უკვირდება რა რაღირს. იმიტომ რომ კორუმპირებული ადამიანი ფულის ღირებულები არის, ღირებულება. შრომის ფასი არის, გაიგეთ რა შეიძლება საქმე, მაგრამ ის ის მხოლოდ შიშის და რისკის ფასი. მე ხშირ შემთხვევაში ვინახია, რომ სუპერმარკეტებში და იმაში ხალხი რომ გადის, ბევრი ადამიანი ისეკიდურებს პროდუქციას, ფას არ უყურებს. მე როგორ სარი? ახალი არ არის. ეს იმას ნიშნავს, რომ კორუფცია სერიოზულ დონეზე. იმიტომ რომ შრომით მოპოვებული ფული ყოველთვის ძნელად მოპოვებული ფული, შრომით, ჭკუით მოპოვებული ადამიანები უფრთხილდებიან.
ეკონომიკურ ზრდაზე საუბრისას თემურ ჭყონი ამბობს, რომ ეკონომიკის გაჯანსაღება მხოლოდ მთავრობაზე დამოკიდებული არ არის და ბიზნესის გარეშე შედეგების მიღწევა შეუძლებელია. პროგნოზებზე საუბრისას ბიზნესმენი BMG-სთან ამბობს, რომ ეკონომიკის გაზრდის შესაძლებლობა არის, თუმცა რის ხარჯზე შეიძლება ეს მოხდეს, მნიშვნელოვანი საკითხია და როცა ომია ეკონომიკური ზრდის ერთ-ერთი ფაქტორი, ეს ნიშნავს, რომ ზრდა მყიფე და დროებითია. საქართველოს ეკონომიკა ამ ომის ხარჯზე კიდე გაიზრდება და ეს თანხები უნდა გამოიყენონ არა კეთილდღეობის მოსაწყობად, არამედ ინვესტიციებში. რაც შეიძლება დიდი, რომ საფუძველი ჩაუყარო ეს ინერცია არ გამიხო დამთავრდება, როდის მე ხო ღმერთმაკრას ეს ომის ინერცია კიდე რაღაც პერიოდში გაგრძელდება, მე ეს ინერცია შეჩერდება, მაგრამ რო არ შეჩერდეს, ამიტომ არის ქარხნები, ადამიანური მრეწველობა, ახალი ტექნოლოგიები, რისკის გაწევა, შეიძლება დღევანდელი შემოსავალი არ ქონდეს ამდენი, არა შემდეგ გეკნება. გამომდინარე იქიდან, რომ ბიზნესმენი თემურ ჭყონია ტურიზმის სექტორშიც არის აქტიურად ჩართული, ზაფხულის სეზონის შეჯამება ვთხოვეთ ჯორჯიან პალასის საქართველოში ჩამოსული ვიზიტორებისათვის. ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული დასვენების ადგილია გასული წლიდან მოყოლებული. ამისთვის კიდევ ერთი მიზეზი არსებობს. 2022 წელს სასტუმრო ჯორჯია პალასმა ინდური გამაჯანსაღებელი პროცედურების კომპლექსი შემოგთავაზა. ეს უძველესი ინდური ცოდნით დამზადებული ზეთები, ბალახები, კვების სპეციალური რეჟიმი და ვარჯიში. სასტუმრო სტუმრებს სხვადასხვა პაკეტს თავაზობს სანაცვლოდ კი სტრესისგან გათავისუფლებას და დაავადებების მკურნალობასაც კი მკვირდება. ინდური აიურვედას ცენტრი პირველი არის საქართველოში და ქობულეთს სრულიად ახალი დანიშნულების ადგილად აქცევს. მიმზიდველი გარემოს და სასტუმროს მიმართ მაღალი ინტერესის მიუხედავად, ზოგადი ტურისტული დატვირთულობის და ინტერესის შეჯამებისას ბიზნესმენი ამბობს, რომ ქობულეთში წელს ტურისტები იყვნენ, თუმცა არა მხარჯველ უნარიანი. კომუნიჩი გონ არაჩეული ზაფხული, არაჩეულებული, წარმოუდგენელი იმის მხოლოდ იმიტომ, რომ უამრავი ჩემი ნაცნობი ადამიანი ისვენებდა და სიამოვნებდა მათთან ურთიერთობა. ეს იყო წარმოუდგენელი. აქ საუბარი ფინანსებზე არ არის. ფინანსები, რა თქმა უნდა, უმნიშვნელოვანეს თემა, მაგრამ ცხოვრების ბედნიერებისათვის გადამწყვეტი არ არის. თვითონ ქობულეთისათვის როგორი მონაცემების შემოგდავა უამრავ ადამიანებს, რომ ესეთ არტაცებული არ არიან, იმიტომ რომ ტურისტები ბევრი იყო, მაგრამ ისიც როგორი ტურისტები იყვნენ, რომლებიც ჩამოვიდნენ მარტო საბანაო და გასარუჭარდა, რომ ტურიზმი ხომ კიდე არის გულაუბა, ესე რომ ვთქვა, გართობა არ იყო. ტურიზმზე საუბრისას უკითხეთ, თუ როგორ ხედავს ის ინდუსტრიის განვითარებას იმისთვის, რომ ქვეყანა მეტი ტურისტი მოიზიდოს. მისი თქმით, ტურიზმი ნიშნავს მეტ თავისუფლებას, სილაღეს და დღესასწაულს. ქვეყანა ტურისტს კარგი განწყობით უნდა ხვდებოდეს. ტურიზმი რა არის, რომ სადაც მიდიხარ თავისუფლად, აი იხდით ანსაცმელს, დალევა გინდა, სიმღერა გინდა, ცეკვა გინდა, გარეთ უნდა იყოს კარგი არომატი, დასუფთავებული, განკრიალებული, რაღაცა სხვა რაღაცა უნდა ტურისტს უნდა. იცი როგორი ვარიანტი, აი ქორწილისთვის რო ემზადები, სულ ქორწილი უნდა იყოს, სულ დაბადებისდღე უნდა იყოს, სულ კონცერტი უნდა იყოს, სულ სიმხიარულე უნდა იყოს, სულ ეს არის ტურიზმი. რატომ არის დღესასწაული უნდა იყოს იქ, სადაც ჩადიხარ, როგორც კი საზვარ გადახდიხარ, უნდა 6-4-ში ხდებოდეს. და ბოლოს, რა უშლის ხელს ქვეყანაში ტურიზმის აღორძინებას? მისი პასუხი ძალიან საინტერესო და ამ დროს ზუსტად ის არის, რაც ტურისტებთან ერთად ადგილობრივ მოსახლეობასაც კი გვიკვირს ხოლმე, მაგრამ წლებია ასე გრძელდება. მოვისმინოთ მისი კომენტარი. ედაჟერ და ბევრჯერ ვისაუბრია ტრასებზე ძროხების გარშემო. გახსოვთ, ამდენჯერ ვისაუბრე, ამდენ წელს 30 წელია მე და ვისაუბრე, ძროხები დაიხოცნენ უკვე. მე და შენ ვისაუბრე, სიბერიდან მომწე ზოგი ახლა ახალგაზრდა მოწამოვიდა. იმ ძროხებს გაზარდა ახალგაზრდა ძროხის თაობა, რომელიც მამის სკოლას დაყვება. ჩაროსნულ ტრასას აგებენ და ძროხაცებს შუა ქუჩაში. აი ეს არის ტურიზმი, რა უშლის ხელს, რა უნდა ძროხას. 30 წელიწადია ძროხა დგას განსაკუთრებით ტრასებზე არის გამზადებული.
Temur Ჭყონიასთან საუბარი ყოველთვის ძალიან საინტერესო არის, თუმცა მაყურებელს ასევე უნდა დავუანონსოთ, რომ ეს მოკლე ინტერვიუ ახალი პროდუქციის წარდგენამდე რამდენიმე დღით ადრე შედგა. ხელოვნური ინტელექტით შექმნილ მომავლის გემოზე კი საქმიან მაყურებელს ცოტა მოგვიანებით გავუზიარებთ ამბებს, ვიდრე მაღაზიებში 3000 წლის გემო გამოჩნდება, ჯერ წარმოების პროცესი არის გასავლელი, კვირის ბოლოს კი აუცილებლად უნდა დაელოდოთ. Ველოდებით ამბებსაც და ცხადია ახალ ხელოვნური ინტელექტით შექმნილ კოკა-კოლასაც, რომელსაც დარწმუნებული ვარ, რომ იმ ლიმიტირებული გამოშვებით, როცა შემოგთავაზებენ, ძალიან დიდი ინტერესი მოყვება. მადლობა ნინი ნილონგურაშვილმა გაგვიზიარა ამბები და დაგვიანოს სიახლე, რომელსაც ველოდებით და კვირის ბოლოს მეტი გვეცოდინება.